Atomis Prestaf and Achachistiti, Dazara Lebulimosaklobis, Dasakmarablochamos, Erobis, Shadroba, Daito. Artishi, Politico Sebisajaro, Mohelebi, Arasam Torobodas, Azurado, Brevi, Organizatibis, Arma Madren Lebi, Monazi Lobin, Chemoterobis, Sahit, Surolas, Prestafeshi, Sauja, Hodasa, Opas, Horobo, Nutabi, Dasat Melitan Tahabir, Tresa Dahmarabis, Surveli, Ramos, Sabino, Amhanagobis, Arab Matrombe, Chemoterobis, Shadrobas, Halis, Twisted Marin. Ჩვენ ინფორმაცია დროდელი აქციის შესახებ გავავრცელეთ ძირითადად სოციალური ქსელების მეშვეობით და დაზარალებული მოსახლეობისთვის აგროვებთ პირველად მოხმარების ნივთებს, პროდუქტებს, ჩასაცმელს, ფეხსაცმელს და ასევე თუ ვინმე სურვილი აქვს ფულადის შემოწირულობაც არის. Მე არ მგონია ვინმე გულგრილი დარჩა იმ უბედურების დამნახავი, რაც კახეთში დატრიალდა. Მე დღეს ცოტა გვიან გავიგეთ ამ აქციის შესახებ და მე ვფიქრობ ხვალიდან ამხანაგობის თავმჯდომარეები იზრუნებენ იმისთვის, რომ ამხანაგობებში შეგროვდეს შემოწირულები და გაუწიოთ დახმარება ამ უბედურებაში ჩავარდნილ ჩვენს თანამემამულეებს.